სპორტის ეროვნული სააგენტოს ორგანიზებითა და ცნობილი ღვინის საერთაშორისო მაგისტრის ილია გრანიკის ხელმძღვანელობით საქართველოს ღვინის პროფესიონალების 10კაციანი ჯგუფი ეზრდება ერთკვირიანი ღვინის ტურის ფორმატში. ამერიკელმა სტუმრებმა მოინახულეს ღვინის კომპანიები და მცირე ფერმები ქართლსა და კახეთში, სადაც ადგილზე დააგემოვნეს ქართული ღვინოები, გაიცნო ქართული ღვინის ისტორიასა და კულტურას, ასევე ქართულ სამზარეულოს. The quality, the ქართული ღვინოები ყოველ წელს იცვლება, რაც ბევრ მწარმოებელს ამჩნევს, მათ აქვთ სურვილი, რომ დაამზადონ მსოფლიო დონის მაღალი ხარისხის ღვინოები. საქართველოში ყოველ წელს განსხვავებული ფერის ღვინოებია, ზოგი ღვინო კომერციული წარმოებისაა, ზოგი არაკომერციული ხარისხის სტანდარტი კი ორივე მიმართულებით წინ მიიწევს. Quality standards evolving on both sections of the ამერიკის ბაზარი ცოტა რთული ბაზარია, იმიტომ რომ ამერიკელი მოხმარებელი მოთხოვნია ხარისხის მიმართ, მოთხოვნია სახელის მიმართ და ქართული ღვინის ცნობადობა ჯერ ისეთი მაღალია ამერიკის ბაზარზე სამწუხაროდ არ არის, თუმცა ყოველწლიურად იზრდება.